მე ჯონი პიტსი ვარ და მართალია გაერთიანებულ სამეფოში გავიზარდე, მაგრამ ჩემი შთაგონების წყარო ყოველთვის იყო მამაჩემის აფროამერიკული ფესვები და ფერადკანიანთა უფლებების დაცვის ისტორია ამერიკის შეერთებული შტატების სამხრეთში. ამიტომ გადავწყვიტე ჩემი ფეხით გამელო ადამიანის უფლებათა დამცველების გზა და პირადად შემეგზნო სამხრეთის სული. ახლა მისისიპის შტატში ვარ და ჩემს მოგზაურობას ქალაქ ინდიანოლიდან ვიწყებ. ინდიანოლაში მდებარე ბიბი კინგის მუზეუმი არის ადგილი, რომელიც ბლუზის სათაყვანო კერპისა და მისისიპის დელტის მუსიკალური მემკვიდრეობის წარმოჩენას ემსახურება. დოქტორი ალფონსო სანდერსი ბიბი კინგის მუზეუმის ხმის ჩამწერი სტუდიის ყოფილი დირექტორია და იგი თავად მიწევს კიდობას ამ უზარმაზარ დაწესებულებაში. არსებობდა თუ არა კავშირი ბლუზსა და ფერადკანიანთა უფლებების დაცვის მოძრაობას შორის? რა თქმა უნდა, ბლუზი ფერადკანიანთა უფლებების დაცვის მოძრაობის ერთ-ერთი ძირითადი დასაყრდენი იყო. ბიბი კინგი ხვდებოდა მოძრაობის ზოგიერთ გამოჩენილ ხელმძღვანელს, ასე რომ ადამიანის უფლებები ყოველთვის წითელ ხაზად გაზდევდა ამ მუსიკას. ამ დერეფნებში ბევრი რამის ნახვა, მოსმენა, წაკითხვა და თქმა შეიძლება. შესაძლებელია მიხვდეთ, თუ რას წარმოადგენდა დელტა როგორც ასეთი, რადგან ბიბი კინგი აქ გაიზარდა. ბლუზის ადგილობრივი ლეგენდა მისისიპი მარშალი უკვე 50 წელზე მეტია ისეთი ლეგენდებისთვის უკრავს, როგორიც თავად ბიბი კინგი იყო. ამიტომ მარშალს ბევრი რამის მოყოლა შეუძლია. ბიბი ჩვენთვის აქ გაზრდილებისთვის სიცოცხლეზე მეტს ნიშნავს. ბლუზის ადგილობრივი ლეგენდა მისისიპი მარშალი უკვე 50 წელზე მეტია ისეთი ლეგენდებისთვის უკრავს, როგორიც თავად ბიბი კინგი იყო. ამიტომ მარშალს ბევრი რამის მოყოლა შეუძლია. მე შესაძლებლობა მქონდა დამეკრა ბიბი კინგის ერთ-ერთ წარმოდგენაზე, რომელსაც საკუთარ შტატში მართავდა ხოლმე. მე ვუთხარი, შემიძლია ბიბი კინგის ნებისმიერი შესრულება გავიმეორო, მაგრამ შენსავით მაინც არ გამომივა მეთქი. ბიბიმ მიპასუხა: მარშალ, არც უნდა გამიმეორო. შენ შენებურად უნდა დაუკრაო. თუ კი საკუთარ თავს არ უღალატებ, საკუთარი შესრულებითაც კმაყოფილი დარჩებიო. აი, ასე ბევრს ნიშნავდა ხალხისთვის მუსიკა, რა? დიახ, ნამდვილად ასეა. მისისიპიში რთული ცხოვრებისა და ბრძოლის ამბავი ყოველთვის მუსიკის საშუალებით გადმოიცემოდა. ამიტომ მსოფლიოში ბლუზის სახელგანთქმულ კლუბს, Ground Zero Blues Clubs ვესტუმრე, ქალაქ კლარკსდეილში, რათა იმ ჰანგებში ჩავძირულიყავი, რომლებმაც ამერიკის შეერთებული შტატების ეს რეგიონი ჩამოაყალიბა. საინტერესო ის არის, რომ ეს კლუბი გადაიქცა ადგილად, სადაც ხალხს უკან დაბრუნება და მუსიკის მოსმენა სურს სრულიად ავთენტურ გარემოში. ეს კლუბი ძალიან რეალურია, უკვე საკუთარი DNA ჩამოუყალიბდა, აქ არაფერია ხელოვნური. ეს კლუბი უკვე 21 წელი არსებობს შენობაში, რომელიც 100 წლისაა და ყველაფერი ისტორიით სუნთქავს. კლუბი დიდი არ არის, 175 კაცი თავისუფლად ეტევა. კლუბი, როგორც წესი, სავსეა ყოველ პარასკევსა და შაბათს აღამოს, და რომ ვიკითხო დამსწრეებს შორის ვინ არის ევროპიდან, ალბათ 30% აწევს ხელს. აქ უკვე საკმარისად განვავითარეთ ინფრასტრუქტურა და თავი მოუყარეთ ტალანტებს, რათა ხალხს აქ დროის გატარება მოუნდეს. ეს არის ასევე ადგილი, სადაც ხალხს სურს დაბრუნდეს და იკითხოს, მაინც სად დაიწყო ეს ყველაფერი. მე ქალაქ სუმნერში ჩავედი, რათა ემეთ სტილის განმარტებითი ცენტრის საჯარო ჩართულობისა და მუზეუმის განათლების მენეჯერს, ბენჯამინ სოლსფერის გავესაუბრა. ჩვენ ვილაპარაკეთ აფროამერიკელი მოზარდის, ემეთ სტილის საზარალ მკვლელობაზე, რომელიც 1955 წელს მოხდა. ბიჭის ცხედარი მდინარე ტალაჰატჩის ნაპირზე გამოირიყა. იმ დროს, მიუხედავად უამრავი სამხელისა, ამ ყმაწვილის მკვლელები დამნაშავეებად არცნეს. ბევრი თვლის, რომ ეს ამბავი სამოქალაქო უფლებების დაცვის მოძრაობის ხრივ გარდამტეხი მომენტი იყო. This space in particular in ჩემი აზრით აქაურობა იმით არის განსაკუთრებული, რომ აქ მოსულ ადამიანს ისტორია სიცხორცეულად აგრძნობინოს, რაც მხოლოდ წაკითხვით შეუძლებელია. არაფერი შეედრება იმ შთაბეჭდილებას, რომელსაც ამ ისტორიული ადგილის მონახულება გაძლევს, სადაც თავად ამბავი მოხდა. ეს შთაბეჭდილება არასდროს დამავიწყდება, ასე რომ დიდი მადლობა ბენჯამინ. ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო. მისისიპის დელტა მართლაც რომ დაუვიწყარი ადგილია ამერიკის შეერთებულ შტატებში. სავსე მდიდარი ისტორიით, მუსიკითა და ემოციებით. ამ მოგზაურობით მიღებული შთაბეჭდილება დიდხანს დამრჩება მეხსიერებაში.